ჩვენ გონი რაც გეგმაში ქონდა პრეზენტაციის ყველაფერი გავიარეთ. ეხლა რა ვიცი, თუ რაღაც კითხები გაქვთ დამატებით, ან რაღაც საკითხი დაგაინტერესებს კიდე რომელიც კიდეთ, ან რაღაც საკითხი არ იყო განხილული და თვითონ საჭიროა განვიხილოთ, თხოვთ. მე ისე ბუკების თემას მიმდებოდი. კი. სადაც ყველაზე უკეთეს სკოლებთან მიმართებაში ყველაზე უკეთეს მდგომარეობა აქ შეიძლება იყოს, აქ შეიძლება მიეწოდოთ მაგათ სკოლებს, ან სამინისტროს ზოგადად მიეწოდოს სისტემური სახით ბუკების ბაზაზე რა რესურსები შეიძლება გამოიყენონ, რა. ხო. რა რესურსი არსებობს და არ ვიცი რა, რამდენად ბუკებს დამრიგებელი ასწავლის, ხო, ალბათ ბუკებთან ერთად დამრიგებელი მუშაობს. კი. თან სამინისტროც აკეთებს აპლიკაციებს, რომელიც რაღაცა იყენებენ, ანუ არის ესეთი პრაქტიკა. ანუ ასე ვთქვათ, ეს არის ვარიანტი, რომ სადაც იმ თავითვე ორიგინალური ქართული პროდუქტი იქნება, რაც კარგია. ანუ ინგლისური სწავლება თუ ხდება მაგათაც ბუქში რა. ინგლისურს ხო სწავლობენ პირველი კლასიდან ბავშვები. ალბათ ამ ბანის სწავლების რაღაც აპლიკაცია იქნება ტელევიზორში და ვიდეოში მინახავს იგივე განათლების სამინისტროს გვერდზე, რომ რაღაც აპლიკაციებს ქმნიან ფიზიკაში იგივე ქიმიაში და სხვა დარგში, რომელიც უცაც იყენებენ. ეს სამი გამოსავალი შეგვიძლია განხილოთ. ყველაზე რეალური პრობლემიც ასწლება ინგლისური ენის სწავლა. ეს ის მეორე შეხედულებია. გადავხედოთ, მაგრამ რეალურ შეხედოთ. კი. ამ დერაგას დემოტივატორის როლი შევასრულო, მაგრამ რო შევხედე ხა მაგათ ამ რესურსების თარგმნას, თუნდაც რო ჩაერთ რაღაც ჯგუფი რო შეექმნას და აქტიურად თარგმნის, ვთქვათ დაუშვათ რამდენიმე წელწადში რამდენი რესურსის თარგმნა არის შესაძლებელი. და ეხლა პროფესორ ინდივიდუალის დონეზე ამ წელწადის განმავლობაში რა დონეზე შეუძლია ინგლისურის სწავლა. შეიძლება მართლა აღმოჩნდეს, რომ ინგლისურის სწავლა ბევრ უფრო პროდუქტიული აღმოჩნდეს საბოლოო ჯამში, ვიდრე იმანო დახარჯოს წელი დრო ამ რესურსების თარგმნაზე. რა აჩნია რა ტიპის რესურსის თარგმნას ვაპირებთ მე მგონი. მაინც, რა ვიცი. კი, კი, აი მგონი მე ზუსტად ანუ არა ასაკისის, ხო, ასე თქვათ. თქვათ თარგმნი იგივე პირველი კლასელისთვის. ხო, ხო, აი მე. ხო, აი ხო ინგლისურს, ანუ კი, ვასწავლოთ ინგლისურიც და სხვა ენებიც, ანუ მაგას ეგერთი მეორეს არ გამბოლისხავს, ორივე საჭიროა პრინციპში. თანამედროვე სამყაროში, მაგრამ ქართულ ენას ასე თქვათ აკადემიურ სივრცეში გონი შენარჩუნება უნდა და ეს სივრცე ინაცვლებს ამ ციფრულ სფეროში. შესაბამისად ქართული საიტების პროცენტი ასე თქვა უნდა გაეზარდოს 0-დან 0-ში და უნდა გაეზარდოს. ანუ სწავლების პროცესში იმ თავითვე ხო ვერ დაელოდები სანამ ასწავლე ინგლისურს და მერე ასწავლო ეს დანარჩენი რაღაცები, ხო? ანუ მიუცეთ საშუალება იმათაც, ვისაც არ უნდა სწავლება ინგლისურის, ან უკვე ვერ ისწავლის მოდი არ თქვა, ეგეთი რაღაც ალბათ არ არსებობს. ყოველთვის შეგიძლია ისწავლო, უკაცრავად ეს როგორც განსაზღვრის ფსიქოლოგს ამან და მეთქვა. ხო და როგორ იყო? ხო, ანუ ეგ ზღუდავს ერთი სხრიფ, ანუ კი რაღაც უნდა, ესე იგი ჯეონდა ინგლისურში იყო ძლიერი, რომ მე შეგეძლოს რაღაც რესურსებზე თომა კონდეს. ცხადია, ყველაფერს ვერ თარგმნი და აზრიც არ აქვს ყველაფერს თარგმნას, იმიტომ რომ ну просто вот так, потому что ресурсы არ აქვს, არ გექნება მაგდენი. არის, მაგრამ არის რაღაც რესურსები, რომელიც ისეთს რომ გამოიყენო თუნდაც იმისთვის, რომ ინგლისური ასწავლო. აი ეს დუოლინგო როა იყო, ხო? რო შექმნა კურსი ქართული ინგლისური, ხო, სიტყვაზე. ანუ რატომაც არა. ანუ ეგეთი რაღაცები. არა, ეგ კი, ხადი ინგლისური სწავლებაც უდავოდ საჭიროა ეგ. მე მგონი პრობლემის ამ მოგვარების დაწყება უფრო გაადვილდება თუ ავირჩევთ სწორ, როგორ თქვა, გზები პრინციპში გასაგებია, მაგრამ აი საიდან შემოუაროთ? შეგვიძლია, შეიძლება მაგალითად სიტყვაზე რომ დაიწყო, რომ მიმართო პირდაპირ სახელმწიფოსთან ცენტრიდან, რომ იჩალიჩო, ასე თქვა, ცოტა გართულდება. დეცენტრალიზებული მიდგომა ესეა. კი, კი. ხო, მეც მასე ვფიქრობ, ამჯერად თუნდაც მაგალითად უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებებიდან რომ დაიწყო განათლების მიმართულებებთან კონტაქტით და ამ იდეების გაცნობით. იმიტომ რომ მაგალითად განათლების ადმინისტრაციაზე ჩვენთან action research-ის კურსზე
ახლა რო წარმოვიდგინე უცებ რო თქვა შეესთავაზო ერთი SMS ან ერთი წლის განმავლობაში ექსპერიმენტის სახით რო ყველა შიგა პატარა ჯგუფმა ქვეჯგუფმა რომელმაც რაღაცა პრობლემა უნდა აიღოს რომელიღაც სკოლაში და ეს ცალკე პრობლემაა კიდე ვერ იფიქრებენ რაზე შეიძლება გააკეთო action research დადიან სკოლაშიც ვერ გეუბნებიან ბოდიში გაწუწინე ფაზ რო დაადოს action research რაც გულისხმობს თორე აი პრაქტიკული კვლევა პრაქტიკის კვლევა ანუ იქნება პატარა ჯგუფი კვლევარების რომელიც მიდის სკოლაში სკოლის ანუ დირექციასთან და სტაფთან ერთად განიხილავენ თქო სკოლას რა ყველაზე მნიშვნელოვანი მაგრამ შეიძლება წამოიწიოს შეიძლება ეს ფოკუსჯგუფების ინტერვიუების საფუძველზე და შემდგომ ამ სკოლის სტაფთან ერთად მასწავლებლებთან ერთად ხდება ამ პრობლემის მოგვარება კვლევარები თავაზობენ რაღაც ალტერნატივებს რაღაც ინტერვენციას იფიქრებ ან ჯერ პრობლემას სწავლობენ ნუ ურეტევაც შეიძლება და ყო პრობლემა შეისწავლე მე ინტერვენციას მოიფიქრებ და შემდგომ ამ ინტერვენციას გამოცდინ ნუ მესამე ეტაპზე და თუ კი რამე პრობლემა მოგვარდა გაუმჯობეს და დაინერგება ინტერვენცია კიდევ ერთხელ გაიტესტება და ასე უსრო შეიძლება სპირალური პროცესი წარმოგიდგენ კი ბატონო ანუ იძახი რომ ამ მეთოდით სადოთ რაღაც პროგრამის ინტეგრაცია ხო კი აი განათლების ადმინისტრირებაზე ჩვენი სამაგისტრო ნაშრომები პრინციპში იყო ყველა იყო action research მოთხოვნა იყო რომ უნდა ყოფილიყო action research პრაქტიკის კვლევა რაღაც კონკრეტული პრობლემის მოძებნა შესწავლა შემდგომ ინტერვენციის მოფიქრება და განხორციელება თუ კი action research-ის კურსზე ცალკე ანუ ცალკე კურსია სამაგისტრო ნაშრომისგან განსხვავებული თუ ასე ექსპერიმენტულად თქვათ ვიტყვით რომ მიზანი იყოს წელს ამ წელს წლის განმავლობაში ტექნოლოგიების ანერგვაზე მუშაობა სკოლებში. და თქვათ, ყველა სამსამკაციანი ჯგუფები რაც იყო ამ კურსზე სტუდენტების, ყველამ შეეცადოს სხვადასხვა სკოლაში შეიტანოს ეს იდეა, მასწავლებლებს გააცნოს, დააინტერესოს მასწავლებლები ამ იდეით და თქვათ, ერთი კონკრეტული საგან, მაგალითად ინგლისური ენა, ან რომელი, მაგალითად მათემატიკა. ერთი რომელი პრობლემა რაც იქნება სკოლაში. ხო, ხო, გამომდინარე პრობლემიდან, ხო, რომელიც იქნება, რომლის სწავლებაც იქნება პრობლემა. თუნდაც აი ვიდეო გაკვეთილებზე იმუშაოს, თუნდაც ისევ ამ ჯგუფმა თარგმნოს თუნდაც ის ვიდეოები და გააკეთებინოს მასწავლებელთან ერთად, რა თქმა უნდა. და მე ნუ შედეგებზე როგორი მოქმედებს. ხო და რეალურად ნახავთ, ანუ გჭირდება, ანუ შეიძლება ადვილებს თუ არა საქმეს ზოგადად, ამდენ მოსახერხებელი. ესე დრო თქვა თან არა მარტო ესე პრობლემებს რა ვლაპარაკო. არის მასწავლებელსაც უნდა რომ გააკეთოს უფრო მეტი ვიდრე მას მოეთხოვება, ხო? ანუ შეუძლია და იმასაც უფრო არეთის რა შეიძლება იყოს ეს მეტი. უბრალოდ ვერ ხედავენ ვიღაცამდე და ან უბრალოდ აუცილებლად იდებენ მე ხელს. ახლა იმასაც გამახსენდა უბრალოდ. აი ყველაზე მარტივი გამახსენდა ხაც ხშირად ბევრი სკოლა მაგალითად როცა სპორტი უნდა აირჩიონ, აუცი ერთ-ერთი სახეობა უნდა აირჩიონ სპორტის სკოლამ, ბევრი ირჩევს თავს იძურენს და ირჩევს ჭადრაკს მაგალითად როცა არ უნდა რომ რაღაცა დიდი სპორტული ინვენტართან კონდეს შეხება, ან თქვა თუ არ ყავს მწვრთნელი ისე ან ფიზიკურ ასე ძალიან ფიზიკურად დატვირთულ სპორტებს ვერ ირჩევს რაღაც გარკვეული მიზეზების გამო, თუნდაც მაგალითად დარბაზი შეიძლება არ კონდეს კარგი, ირჩევენ ჭადრაკს, ძალიან ეს ადვილი გამოსავალად ხედავენ, მაგრამ მე ამ ჭადრაკზე არაფერს არ აკეთებენ. ა ასე ადვილად არჩეული ისა, რა ქვია საგანი და ნუ შეიძლება ახამაშებდეს. და მაგალითად აი ჭადრაკის მასწავლებელმა, ფიზიკური ასლის ნუ სპორტის მასწავლებელმა, რომელიც იქნება ჭადრაკის მწვრთნელი თუ რა ქვია. ხო შეიძლება გამოიყენოს, თქვათ, ონლაინ სავარჯიშოები, ჭადრაკში ამოცანები, რაღაც თუნდაც ონლაინ კომპიუტერთან სტუდენტებს დაავალოს, თუ რამდენი პარტია ითამაშოს, ჩაიწეროს პარტიები, ბევრი რაღაც შეიძლება ამოცანა თუნდაც სპორტის კუთხითაც ონლაინ გადაწყვიტო. ეგ ხო ეგ ფუშტი საკითხი არის რომ ან აქ უკვე იმაზეს არ არის საუბარი მე მგონი რომ აი თქვა ქართული გააკეთოთ თუ ინგლისური თუ ხო მაგრამ არის აი მოტივაციის საკითხი მაგრამ მე მგონი ეს მოტივაცია მოტივაციას ვაცით შეიძლება პირიქით აღმოჩნდეს ან თარგმნა როგორც ეგეთ შეიძლება თქვა იყოს ჩვენი თაობისთვის არ ვიცით ვის ჩართული არის ინტერნეტში 90-ი მათთვის უფრო საინტერესო და ეს მოტივაციის ხალხი შეიძლება პირიქით ქართული ახალი რესურსის შექმნა უფრო საინტერესო იყოს თქო მასწავლებლისთვის. ხო, ხო, ინსტრუქციული ვიდეოების ჩაწერა იყოს უფრო მოტივატორი იყოს ვიდრე ენა. ენა თუ არის, არ ვიცი როგორი გავაკეთე, ხო, ბოლო-ბოლო. არ გინეს ენა რო იცოდეს, მისე ამო. ან მოტივაციის ხალხი ის სურვილი უფრო მეტად ექნება. რატო? გადმოთარგმნის თუ რაღაც შექმნის. ბატონ შენიაზეთ, რატო მასე? ალბათ იმიტომ რომ მთელი ის მოდის, რა ქვია, ჯილდო მოდის მას თვითონი პიროვნებაზე, ის აკეთებს თინათ ქმნის იმ რესურსს და არ არის შუამავალი ერთ აუდიტორიას და მეორე აუდიტორიას შორის, ან შემქმნელს და მომხმარებელს შორის. შუამავალი თვითონ არის შემქმნელი რა ამას გულისხმობს. თუმცა საინტერესო ჩემი არის საშუალება, ანუ აქვს საშუალება მასებს რომ გამოიყენოს ეს რესურსები და ასე თქვა, ასწავლოს კიდეც ახალი მეთოდები და უკეთესად და თვითონაც თავისი
ასე ვთქვათ, პორტფოლიო გაემდიდროს, ხო? ხო, ხო, ზუსტად ანუ ეს სქემაში ჩართული მასწავლებლები რონი ხშირად არიციან უბრალოდ რა უნდა გააკეთონ, ვთქვათ, სათანადო ან ძალიან ცოტა ალტერნატივა აქვს, რომ კრედიტები დაიწერონ, ან ამ პროფესიულ განვითარების სქემაში რაღაც ახალი შემატონ თავიანთ კარიერას, ხო, ამ პორტფოლიოს. აი ერთ-ერთი იქნება, ერთ-ერთი მათ ჩაიდება, ვთქვათ, რომ თარგმნოს ან შექმნას ასეთი ვიდეო. ხო, შექმნა უფრო მოტივაციური. ხო, რაშიცაა ეს external research, ანუ კაი რაღაც სისტემა გამოდის იმ ხრივ, რომ უნივერსიტეტი უკავშირდება სკოლას, ასეთ თანამშრომლობითი აქტივობა გამოდის და შეიძლება რაღაც სისტემური სახემის, რა ვთქვა, ერთი რაღაც ინიციატივის, რაღაც ამ ინიციატივით გააკეთა, ბატონო კარგია, მაგრამ რა ვთქვა, შექმნა ცალკეული მიმართ, როგორ ვთქვა, კურსივითა, ანუ კი, კი, ხო, ცალკე კურსით შეიძლება. როგორ არჩევანია, აი თქვა, რომ ირჩევ რა გააკეთო სამაგისტრო, შეიძლება ცდიას გააკეთო, ხო, ასეთი მიმართულება კონდეს საშუალო. არავის არ გაუკეთებია ტექნოლოგიებთან დაკავშირებით და საერთოდ შეხება, ანუ კურსი მსგავსი და შინაარსით და კონტენტით, ნამდვილად მგონია, რომ დღეს არ არსებობს უმაღლეს განხილვა სივრცეში, ამიტომ ხო, ნამდვილადაც უყურებ ნაკლებად არის რესურსები და რაღაც. ხო. მაგრამ რაღაცები არსებობს, შეიძლება მე არ მინახავს, ანუ არ ვიძახი რომ ყველაფერი მინახავს და ეს იგივის 30 საიტი რაც მაგ ნახი დაწუნებო კიდე იქნება რაღაც ეპოსტე არ ვიცი. მე ეს პრობლემაა რომ არის რაღაც ინფორმირებულობა ხო? ან სადღაც ვიღაც აკეთებს იყენებს თავის კლასში და შეიძლება ეფექტურადაც, მაგრამ არ ვიცი და მის შესახებ. აა იყო ერთადერთხელ ქონდა შეხება ისე action research-ის პროგრამაზე კურსზე, რომ ვიდეო უნდა შეგვექმნა, სადაც ავხსნიდით უბრალოდ აი პრაქტიკის კვლევის უპირატესობა, პრაქტიკის კვლევის შესახებ ვილაპარაკებდით, მის უპირატესობებზე ვილაპარაკებდით და ასეთი და ის ვიდეო იქნებოდა იმისთვის, რომ დააინტერესო თქვა მასწავლებლები და სკოლები action research-ით. და ერთადერთი ტექნოლოგიასთან და რაღაც პროგრამასთან რომ შეხება ქონდა, ერთი ეგ იყო და მეორე წესი SPSS უნდა ქონოდა და ისიც კი არ გაგვილია. ამიტომ ხო, ანუ პრობლემები არის მაკუთხის უნივერსიტეტში და შეიძლება უბრალოდ მაგაზე მუშაობა, რომ ამ პროგრამებზე განათლების ადმინისტრირება თუ განათლების მენეჯმენტი ამ პროგრამებზე დაინერგოს, ცოტა ტექნოლოგიური კუთხით ხედვა და вот ეს გომები. გვინდა არ გვინდა უნდა გავაკეთოთ მე მგონი რა თქმა უნდა საათს ჩვენს საუკუნეში იგივე ეს ვიდეო რაც მანახეთ ეგან ხო? ანუ იქით მიგვიგართ რომ ტექნოლოგია იკავებს უფრო მეტად ადგილს ჩვენს როგორც სამსახურში ისე ცხოვრებაში და ასე შემდეგ, ამიტომ უნდა ასწნეთ ვეცადოთ რომ ჩვენც მიყვეთ და ჩამოვშეთ ამ სფეროში. ხო, აი რასაც გელაპარაკებოდი ცოტა სხვანა საზოგადოების და სამსოფლიო სხვანაერ ხედვასაც კი მოითხოვს, უნდა დაუშვა შენ თავში უკვე სხვანაერ საზოგადოების წარმოქმნა, როცა ასეთ ინოვაციებს აწყდები და ეჩეხები, ხო? რაღაცები უბრალოდ ძველი აღარ მუშაობს. აღარა ეფექტური და გჭირდება რომ რაღაცებს გადაიწყო და მოერგო და მიიღო უბრალოდ. კარგით. ზონი შეგვიძლია დავასრულოთ, ხო? კი. თუ კიდევ რმეს არსულ სამს დამოტება. კარგი, მაშინ ყველა დიდი მადლობა მონაწილეობისთვის. მადლობა. და ამაზე დავასრულებთ. აი. მოუშეხოთ.